აბა ერთიც და დღეს შეიძლება დაგასვენოთ. ხვალ რომ გავიღვიძოთ და რატომღაც მგონია რომ ასე მოხდება და უცებ ქართულმა ოცნებამ გამოაცხადოს, რომ კი ბატონო, გინდათ არჩევნები? აა ბატონო. ვნიშნავთ არჩევნებს საპარლამენტოს რიგ გარეშეს. რომელი ოპოზიციური პარტიაა მისთვის მზად? რომელი ოპოზიციური პარტიაა გაერთიანებისთვის მზად? გაერთიანდება ოპოზიციური პარტიები? რაღაც ეჭვი მებარება. თუ ისევ დაიწყებთ იმას აქ მრავალფეროვნება შევთავაზოთ და რაღაცა ძალიან დონე ამბავი და რაღაცა ძალიან ჩერჩილისეული სახეებით რაღაცა ვითომ თქვენ იცით და სხვა არაფერი არ იცის. რაღაც არ მგონია რომ გაერთიანდეთ, ან რაღაც პირი ჩანდეს გაერთიანების. არადა ვამბობდით ჩვენ ადრე, გააკეთეთ ერთიანი სია, გაერთიანდით თორემ გაგაერთიანებენ ციხეში. ასეც მოხდა. მე არ ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიების იმედი არ მაქვს. ამისთვის ჩვენ უნდა ვიყოთ საზოგადოების წევრები მზად, რომ ხვალ უცებ რომ გამოაცხადოს ქართულმა ოცნებამ რიგგარეშე არჩევნები და აუცილებლად გამოაცხადებს, დაიმახსოვრეთ, აუცილებლად გამოაცხადებს. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. თუ არ გაერთიანდებიან ოპოზიციური პარტიები, მაშინ საზოგადოების წევრები უნდა გავერთიანდეთ და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რაც არის გასაკეთებელი ყველა ვარიანტში. აბა დროებით.